იცით ხომ რა არის time-lapse? Time-lapse არის თანაბარი ინტერვალებით გადაღებული ფოტოების ერთობლიობა, რომელიც ვიდეოს სახით არის წარმოდგენილი. Time-lapse-ები ძირითადად სტატიკურად ერთი ადგილიდან არის გადაღებული. ხოლო მოძრავ time-lapse hyperlapse ვეძახით. ამ ვიდეოში გამოვიყენებ ჩემი 25 Ultra-ს time-lapse-ების და hyperlapse-ების გადაღების დროს. Hyperlapse-ის გადაღების დროს გადაიღეთ თანაბარი მოძრაობა, მკვეთრი აჩქარების და შენელების გარეშე. მიუხედავად იმისა, რომ ტელეფონის სტაბილიზაცია თავისით მაინც დაასტაბილურებს საბოლოო შედეგს, მაინც ეცადეთ გადაიღოთ კამერის მკვეთრი მოძრაობის გარეშე. აუცილებლად დააყენეთ სწორი სიჩქარე. მაგალითად, ტრანსპორტის მოძრაობის გადასაღებად დააყენეთ 10x. რუბლების მოძრაობის გადასაღებად 15x. ადამიანების სწრაფი მოძრაობის დასაფიქსირებლად 5x-ით საკმარისია. ხოლო ღამე გადაღებისას გამოიყენეთ ეს სპეციალური რეჟიმი, იმისათვის რომ მიიღოთ ასეთი შედეგები. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის რომ უნდა წარმოიდგინოთ თუ რა შედეგის მიღება გსურთ საბოლოოდ. და ამის მიხედვით უნდა შეარჩიოთ კომპოზიცია, გადაღების სიჩქარე და ტრაექტორია. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი გვერდი და გამიზიარეთ კომენტარებში თქვენი გადაღებული time-lapse-ები. კარგად.